და მთავრობის მეტაურის შეხო იმ საკითხსაც რის შესახებაც ახლა ვისაუბრებთ. ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის ინტერესებს არც სანქციების და არც სხვა მუქარის გამო არ დათმობს. მართველი გუნდი ასე იმ ინფორმაციას გამოიხმაურა, რომლის თანახმად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ევროპის და ევრაზიის საკითხებში თბილისში შესაძლოა სანქციების კონკრეტული პაკეტით ჩამოვიდეს. ჯიმ ობრაიენ საქართველოში უკვე დღეს ღამით ელიან მაკაბულაძეა პირდაპირ ეთერში. მმართველი პარტიისთვის ერთადერთი რაც ახლა ყველაზე ცხადი და მკაფიო არის ის რომ ვერანაირი შესაძლო სანქცია და მუქარა ბიძინა ივანიშვილის ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ ნაბიჯს ვერ გადაადგმევინებს და მით უფრო საკუთარი პირადი ინტერესების გამო ვაჭრობას ვერ დააცხებინებს. გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჯიმ ობრაიენი საქართველოში კონკრეტული სათქმელით და სანქციების პაკეტით ჩამოდის, უმრავლესობის წევრებს ასე ესმით. საქართველო ღია პარტნიორებთან სასაუბროდ, განსაკუთრებით მაშინ, თუ მათ კონკრეტულ საკითხზე და ამ შემთხვევაში გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე სამართლებრივი შენიშვნები აქვთ, რაც შეეხება სანქციებს და ამ სანქციების შესაძლო მთავარ ადრესატს. ეს კიდევ ერთხელ განიმარტა, რომ პარტიის საპატიო თავმჯდომარე ისედაც არაფორმალური სანქციების ქვეშ არის, თუმცა ეს ბიძინა ივანიშვილისთვის აქამდეც არასდროს გამხდარა. მიზეზი უარი ეთქვა ქვეყნის ინტერესებსა და სუვერენიტეტზე. ამიტომ მოლოდინი არის, რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე საქართველოში უფრო მნიშვნელოვანი სათქმელით ჩამოვა, მაგალითად როგორ გაღრმავდეს ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის. ბიძინა ივანიშვილი არ არის ის პიროვნება, ის ადამიანი, რომელიც ამა თუ იმ მუქარის თუ სანქციების შიშის გამო უარს იტყვის საქართველოზე, საქართველოს ინტერესების დაცვაზე. თუ იმასაც გავეთვალისწინებთ, რომ ფაქტობრივად ორი წლის განმავლობაში იგი ფაქტობრივი არაფორმალური სანქციების ქვეშ ისედაც იმყოფება და ერთხელ არ უღალატია თავის ქვეყნის ინტერესებისათვის. რაც შეეხება შემოთავაზებას ბატონ ობრაიენის, ასე ვთქვათ, მხრიდან იყოს გაკეთებული, ქართულ-ამერიკულ სტრატეგიულ პარტნიორობას ჭირდება ნამდვილად ახალი ძლიერი იმპულსის მიცემა. თუ იქნება კანონთან დაკავშირებით ჩვენი პარტნიორების მხრიდან არა ლოზუნგი, ასე ვთქვათ, კლავ წამოწეული, არამედ კონკრეტული ვთქვათ რეკომენდაცია იქნება, რომელთაც ისინი კანონის გარშემო ისაუბრებენ, ჩვენ მზათვათ, რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის ურთიერთობისა და განხილვისა და შეჯერებისათვის. ცხადია, ჩვენ ბიძინა ივანიშვილის უდიდეს პატრიოტს, ვინაიდან ის არის ამ ქვეყნის ძალიან დიდი პატრიოტი და ერთგული ადამიანი, ამიტომ დაუჯერებელი არის, რომ მან საქართველოს ინტერესების საზიანოდ სანქციების თუ სხვა მუქარის საპასუხოდ უკან დაიხიოს. ეს არის ფაქტი, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობისთვის ბატონ ბიძინა ივანიშვილი არის ამ ქვეყნის პროგრესის მომტანი, ამ ქვეყნისთვის მომავლის მომტანი და ამ ქვეყნისთვის ევროპული მომავლის მომტანი. ეს არის ფაქტი და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. როდესაც მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მილი პოლდის, ის გაძარელი არ იქნება. მე ვიტოვებ იმედს, რომ მას ექნება კონსტრუქციული წინადადებები, მაგალითად სამართლებრივი შენიშვნები კანონპროექტთან დაკავშირებით, რაზეც მზაობა ჩვენმა გუნდმა თავიდანვე გამოთქვა. მაგრამ ის, რაც გააჟღერდა ინფორმაცია, რომ თითქოს სანქციების პაკეტი იქნება მის ერთ-ერთი შემოთავაზება, მე ბატონ ბიძინა ივანიშვილს საკმარისად კარგად ვიცნობ და გამორიცხულია სანქციების რა ზომა და რა პაკეტიც არ უნდა იყოს სიდის მიუხედავად, სავაჭროდ ის ამ თემაში ქვეყნის ინტერესების საზიანოდ ეთქვის როლს დარჩება. ჯიმ ობრაიენი თბილისში დღეს ღამით ჩამოფრინდება, რა გზავნილს ჩამოიტანს ვაშინგტონიდან შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე. ეს უკვე ხვალ გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც ის შეხვედრებს გამართავს. მადლობა მაკა აბულაძე, ჩვენ კი შევხვდით.